Sitva Ezleva, Sakartvelos Tadotsis Zalebis Metaurs, General Major Georgi Matiashvili. Მოგესალმებით, ქალბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლეს მთავარსარდალო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის მინისტრო, პატივცემულო ერჩევო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო, ქალბატონებო და ბატონებო. გილოცავთ თავდაცვის ძალების 32-ე იუბილეს. ჩემი გამოსვლა მინდა დავიწყოთ წვევანდებლებისადმი მიმართვით. Patronul Jaris Kacebo, Sakartvelos Tavdatsvis Zalebis Sakhelit, minda mogilotsot dghevandeli dghe. Ketili iqo tkveni mobzaneba, chven did da ghirseul ojakhshi, Sakartvelos Tavdatsvis Zalebshi. Adamianisatvis ar arsebobs umetesi pativi, dideba da pasughisgebloba, vidre iqo sheni kveqnis jariskatsi. Dghevandeli pitsis dadebit, tkven amakat ganatskhadet, rom zatkhart samshoblos samsakhurisatvis. Tkventan ertad dghevandel dghes ulotsav qvela mokvet samkhetro tu samokhalako mosamsakhures, rezervists, veterans, mokhalises, romelta tavdadeba da samshoblos siqvaruli samagalitua momavali taobebisatvis. Pativs miwagebt chven gauteheli nebisqopis dachilda dashoebel samkhetroebs, saamaqvaro misini kvlam tkitset ganan samshoblos sadarajoze. Განსაკუთრებულად მინდა გამოყოდა ქედი მოიხარო ჩვენი დაღუპული თანამებრძოლების ხომის წინაშე. მათ მიერ გაღებული სვერპლი ფასდაუდებელია. Თავდაცვის ძალებს მათი გმირობის მაგალითებსა და თავდადებაზე ვაშენებთ. მათ ოჯახებთან ერთად მარად გვემახსოვრება იმ ადამიანთა სახელები, ვინც უპირობოდ თავი შეწირა საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლას. დღეს თანამედროვე მსოფლიო ისევ უპრეცედენტო გამოწვევების წინაშე დგას. Მშვიდობის შესანარჩუნებლად და უსაფრთხოების გასამტკიცებლად უმნიშვნელოვანესია საქართველოს თავდაცვის ძალების თავდაცვისუნარიანობის გაძლიერება. ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა შესაძლებლობის გაძლიერების კუთხით. გამოკვეთილი პრიორიტეტული საჭიროებების მიხედვით, ჰაერსაწინააღმდეგო, ჯავშასაწინააღმდეგო და სხვა მრავალი მიმართულებით. Აქტიურ ფაზაშია ქართულ-პოლონური საწარმოს მიერ უპილოტო საფრენი აპარატების ხაზის განვითარება. Მნიშვნელოვნად განვითარდა ეროვნული სამხედრო წარმოება და გაუმჯობესდა ჯარისკაცის საბრძოლო აღჭურვილობა, რაც სრულიად თავსებადია ნატოს სტანდარტებად. Თავდაცვის ძალების მასშტაბით უცხოთად მიმდინარეობს სამხედრო ინფრასტრუქტურის თანამედროვე სტანდარტებით განახლება და მოდერნიზება. უცხოეთია სამხედრო ტვინსა და განათლების პროცესიც. Თითოეული სამხედრო მოსამსახურე, რომელიც მშვიდობისა და უსაფრთხოების დაცვას ემსახურება და საკუთარი ქვეყნის თანამემამულეების დასაცავად საკუთარ სიცოცხლეს საფრთხეში აგდებს, განსაკუთრებულ ყურადღებას და დამსახურებას იმსახურებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხარდაჭერით და თავდაცვის მინისტრის ძალისხმევით გრძელდება მიდგომა ყველაფერი საუკეთესო ჯარს, რომლის მიხედვითაც ჯარისკაცი და მისი ოჯახი უპირველესია. Დღეს ქართული ჯარი არის უფრო კარგად აღჭურვილი, გაწვრთნილდა ჩვენი სამხედროები მეტად დაფასებული. დღეს ჯარისკაცი უზრუნველყოფილია სტაბილურად მზარდი ხელფასით, მაღალი დონის სამედიცინო მომსახურებით, მყარი სოციალური და სამართლებრივი გარანტიებით, საცხოვრებელი ფართით, განათლების თანადაფინანსებით, უმაღლესი ხარისხის კვებითა და ნატო სტანდარტების სამხედრო აღჭურვილობით. Საერთო ძალისხმევით ეს მიმართულებები კიდევ უფრო გაფართოვდება და გაღრმავდება. Სურს აღვნიშნოთ ჩვენი ამერიკელი და ნატოელი პარტნიორების ხარდაჭერა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული თავდაცვის ძალების განვითარების საქმეში. ჩვენი წარმატებული თანამშრომლობის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია ერთობლივი მრავალეროვნული საერთაშორისო ცნები. საქართველოს თავდაცვის ძალების შეკავების, მედეგობის გაძლიერების კუთხით მუდმივად გეგმავს და აღასრულებს სწავლებებს, მასპინძლობს და მონაწილეობს საერთაშორისო ცნებში, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. Და ეს ყველაფერი კი ხელს უწყობს თავდაცვითი მზადყოფნის დონის დასა და ურთიერთავსებადობის ამაღლებას. დასასრულს კიდევ ერთხელ გილოცავთ თავდაცვის ძალების დაარსების დღეს. წარმატებას უსურებ თითოეულ თქვენთაგანს თავდაცვის ძალებისა და ქვეყნის აღმშენებლობის საპატიო და ღირსეულ საქმეში. მადლობთ.